ეს თეოფილე როა, კაცო, მალახია. რა უნდა წავიდეს მალახოვის გადაცემაში წავიდეს, კაცო, თუ მალახია. რა უნდა რა შეგვჭამა ეს ქართველები, ეს საპატრიარქოს რაღაც ეჭის, კაცო. ეს ჩვენი წმიდა მღვდლები და ბერები განიკითხავს და მოედება რაღაცას, კაცო, მოშორდეს აქედან წავიდეს თუ არ მოსწონს რა. ნახეთ რა ლამაზია ჩემი თბილისი, ხალხო. აი ეს არ მოგწონთ არა? აი ეს არ მოგწონთ, ხო? ნახეთ. აი ეს არ მოგეწონათ, ხო? განათებული მთაბარი, განათებული მთაბარი. აი შეხედეთ, მერაბ დვალიშვილის მანქანა მოდის. მერაბ დვალიშვილის ფიტი. მერაბ გვიყვარხარ! გვიყვარხარ მერიკო. ნეტავსად მიდიან ხრმობის მეგობრები, ბრები. წესიერად მოიქეცი. ფრთხილად იყავით. მე მივდიოდი გადასასვლელზე და მოტოციკლის ხმაური მაფრთხობდა როგორც არასდროს. ყველაფერი რიგზეა. ახლა კულტურის სამინისტროსთან ვარ და როგორც იქნა გადმოვიბირეთ, იგი კლავენ მიშველაძე ჩვენს მხარეზეა. აუ, ძალიან მომწონს, შარდენზე ვარ, საოცარია აქაურობა, ღმერთო. აი, აქ შეიძლება მართლა გახდი ათეისტი, ისეთი სიტუაცია, აი მუსიკა თვითონ აი ნახეთ, შალახოები და დიმპიტაურები და ხალხი ჭამს, ჭამენ, ყველა ჭამს, აი გოგონები, ბიჭუნები, მართლა აი საოცრებაა ეს ყველაფერი. საქართველო არის სამყაროს ულამაზესი ადგილი. თბილისი კი შიგჩასმული ბეჭედია ბადახში. ეს არის ჰოლანდია. აი ნახეთ, ინგლისურად ღერიან თუ არ გჯერათ. მართლა ჰოლანდია. აი შემიყვარე. მართლა კარგია. აი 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 მამაო. აი ქალბატონი ზოია. ჩვენ ვიმყოფებით სასულიერო სემინარიასთან და არის ძალიან საეკლესიო განწყობა. ზოგადად, აი ძალიან მოგწონს აქაურობა. აი ასტალავისტა არის ჭეშმარიტი მართლმადიდებლური სიმღერა და მოკლედ მიყვარს სემინარია რა. აი, აუგულავდი იმენა, შარდენი ჩემია, დღეს უნდა დავიმხო თავზე. მაგარია, შარდენი მაინც სხვა დონე არის. ნახეთ, ნახეთ, ჭამს, ვავს ხალხი. პატიმრები არა ისა წამება, იგულავეთ ხალხო სანამ დრო აგერ, აი ჩვენი მეგობარი გოგონაც აქ არის. უფლის წყალობა მის ზედა ყოველთა მაღალთა შინა. აი გაოცებული ცხენები. მოდის. აი ასე დასრულდა ჩვენი მოგზაურობა, ჩემო მეგობრებო. აი ესეთი ტრანსცენდენტალური იყო ეს ყველაფერი. მიყვარხართ, კოცით გეხვევით. აბა მაგრად.